შიდს მე ინტერესებს რა იწვევს და განკურნებადი არის თუ არაო. შიდს იწვევს ადამიანის იმუნოდეფიციტის ვირუსია ეგეთი. გადადის სისხლით, სქესობრივი გზით, ანუ საერთო ნემსების გამოყენებით მაგალითად და სისხლის პროდუქტებით, სისხლის გადასხმით, თუ ინფიცირებული სისხლი გადაუსხეს, სტომატოლოგიური პროცედურებით, სალონებით და ასე შემდეგ. მაგრამ ძალიან იშვიათია ეგეთი გადადება. რაც შეეხება ახლა განკურნებას, განკურნებადი არ არის, ამ ეტაპზე არ არის. თუმცა იყო რამდენიმე შემთხვევა, არის აღწერილი, როდესაც სრულად მოხდა განკურნება პაციენტების, მაგრამ ჯერჯერობით განკურნება დაავადებას არ მიეკუთვნება. თუმცა არის მართვადი. მართვადი არის ანტივირუსული წამლები ინიშნება, ოღონდ ეს მკურნალობა ძალიან შემაწუხებელია იმ მხრივ, რომ ადამიანებს უწევთ მიიღონ ძალიან დიდი რაოდენობა წამლები მთელი ცხოვრების განმავლობაში ყოველდღიურად. აი, ძალიან შემაწუხებელია. თუმცა კაი ის არის, რომ ადამიანები უმეტესად ცხოვრობენ დაახლოებით იმ დროს, რაც უნდა ეცხოვრათ. ანუ სიცოცხლის ხანგრძლივობა ამ წამლების წყალობით არის შენარჩუნებული. მკურნალობის გარეშე დაახლოებით ადამიანი ცხოვრობს 11 წელი და 11 წელი დაახლოებით რა, შიცის ინფიცირებიდან, IV ინფიცირებიდან 11 წელი. შიცი რეალურად არის უკვე ბოლო სტადია, IV ინფექციის ბოლო სტადია. შიცი თავიდანვე შიცი არ ვითარდება, როცა ადამიანი IV ინფექციით ინფიცირდება. ეგ არის ბოლო სტადიის სახელი, როდესაც უკვე შეძენილი იმუნოდეფიციტის სინდრომი განვითარდება. ეგ არის შიცი. რაც შეეხება პრევენციას, ვაქცინა არ გვაქვს, მუშაობენ ვაქცინაზე და ჯერჯერობით აქვს რაღაც ეფექტურობა მაგ ვაქცინას, დაახლოებით 30%-იანი ეფექტურობა აქვს, თუმცა საყოველთაოდ დანერგილი ეს ვაქცინა არ არის, იმიტომ რომ ბევრად მაღალი ეფექტურობაა საჭირო, არ არის საკმარისი. პრევენცია არის დაცული სქესობრივი აქტი. პრევენცია არის ერთჯერადი ნემსების გამოყენება, მხოლოდ ერთმა ადამიანმა უნდა გამოიყენოს ნემსი და კარგი სტერილიზაცია ისეთ დაწესებულებებში, სადაც ხდება სისხლის პროდუქტების გამოყენება. აი, ეს არის გაკეთებაც შეუძლია ადამიანს. თუ არ იმკურნალა, განკურნებადი არ არის და აუცილებლად სრულდება სიკვდილით. არიან ადამიანები, ვისაც არ იმართება უბრალოდ შიდსი. გენტიკური მუტაცია აქვთ ესეთ ადამიანებს, რომელსაც საერთოდ არ იმართება შიდსი, რაც არ უნდა შიდსიანთან კონტაქტი ქონდეთ. ესეთ შემთხვევებიც არსებობს, რა თქმა უნდა.